გასართობი წარმოდგენა უნარშეზღუდული ბავშვებისთვის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში 193 სკოლის მოსწავლეებისთვის სპეციალური ღონისძიება გაიმართა. მოსწავლეებმა თავად წარმოადგინეს სპექტაკლი, დაიდგა თოჯინების თეატრი და ბავშვებს სიმბოლურად სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. დღევანდელი წარმოდგენა უნარშეზღუდულთა საერთაშორისო დღეს მიეძღვნა. ღონისძიება მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ გეგენევას ორგანიზებით გაიმართა. აქვს გამოვლილი, არ ექნება. სულმუნთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაიმართება წარმოდგენა, რომლის მონაწილეობას მიიღებენ ჩვენს რაიონში არსებული უნარშეზღუდული სკოლის ბავშვები, ცნობილი ადამიანები და კოსტიუმირებული მსახიობები. ღონისძიების შემდეგ ბავშვებს გაუმასპინძლებით ტკბილეულითა და სხვადასხვა სახის საჩუქრებით. მინდა რომ ვაჩუქოთ ერთი ლამაზი დღე, რომელიც დიდხანს დაამახსოვრდებათ. დღეს არის ინკლუზიის დღე და ჩვენ წარმოვადგინეთ ჩვენი ბავშვები, კოლექტივი, რომელმაც დიდი შრომა გაწიეს ამ ბავშვებისთვის. დღევანდელი დღე რო გალამაზებულიყო და უფრო გამختارიყო და მისცემოდა ელფერი, ეს დღე გაგვილამაზა ჩვენ მაჟორიტარმა დეპუტატმა მთაწმინდის რაიონის ბატონმა არჩილ გეგენავამ.